გაეროს საგზაო უსაფრთხოების 10წლეული 2011-2020 საგზაო უსაფრთხოების კონფერენცია გაიმართა. ღონისძიების მიზანია კომუნიკაცია ხელისუფლებას, სამოქალაქო სექტორსა და საელჩოების წარმომადგენლებს შორის. ღონისძიების ფარგლებში ნაჩვენები იქნა ახალი ვიდეორგოლი, რომელიც ქვეითებისთვის ტროტუარისა და ზებრას გადასასვლელის დათმობას შეეხებოდა. ჩვენი მნიშვნელოვანესი ამოცანა არის ის, რომ საგზაო ინფრასტრუქტურა უფრო მეტად გამართული იყოს და ძალიან ბევრ პროექტს ვახორციელებთ ამისთვის, ისევე როგორც მიმდინარე გზების მოწესრიგების, ასევე ახალი გზების გაყვანის თვალსაზრისით, ასევე ერთიანი სატრანსპორტო სისტემის მართვის მოდელის ფარგლებში ვახდენთ შუქნიშნების სისტემის მოწესრიგებას. ყველა ესეთი კონფერენცია აუცილებელია იმისთვის, რომ საზოგადოების ცნობიერება გაიზარდოს, საზოგადოებამ აღიქვას საგზაო მოძრაობის უსაფრთხოება როგორც თავისი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი უსაფრთხოების ნაწილი და ეს არ იყოს მარტო შინაგან საქმეთა სამინისტროს ან თუნდაც სხვა სახელმწიფო უწყებების საქმე.